Ციდან დანახული საქართველოს 16 აეროპორტო ღია ბარათების კრებულში საუკეთესო საჩუქარი ტურისტებისთვის და შანსი ქართველებისთვის საოცარი ადგილების ზევიდან შეაფასონ. Პროექტის ავტორი ფოტოჟურნალისტი გოგა ჩანაძირი დღეს ჩვენი სტუმარია. Დილომშვიდობისა გოგა, დიდი მადლობა ასეთი პროექტისთვის და დიდი მადლობა რომ დღეს დილიდან იღებ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. Აი მე ხელს ვუწყობ ეს კრებული. Ციდან დანახული საქართველოს და მართლა როგორც გიორგი თქვა, ეს არის არა მარტო უცხოელებისთვის და ტურისტებისთვის, ქართველებისთვისაც მშვენიერი საჩუქარია. დიახ, მეც ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ მე გამიმართლა და მოახერხე ზემოდან გადამეღო საქართველო და ბევრს არ აქვს შესაძლებლობა ასევე ზემოდან შეაფასოს ჩვენი ისტორიული და კულტურული სულიერი მემკვიდრეობის ძეგლები, ან თუნდაც ბუნების ძეგლები და აი ამ ჩემ მიერ გადაღებული ფოტოებს მცირე ნაწილს სწორედ ამ კრებულში მოუყარე თავი არტონ ჯმა გამოცნობილი არტონ ჯმა გამოსცა ეს და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მე როკვე ალბომის სახით გამოცეთ მე არა ვარ ჯერ მზად რომ ალბომი ახლა გავაკეთო იმიტომ რომ საქართველოს დიდი პროექტია ხო კი საქართველოს გაცლებით უფრო დიდარია ვიდრე 16 ფოტოში ან 25 ფოტოში შეიძლება წარმოადგინო და ფიქრობ რომ როდესაც უკვე მზად ვიქნები და ვარაუდობ ეს შეიძლება 2 წელიწადშიც იყოს უკვე ზემოდან გადაღებული საქართველოს თაობაზეც ალბომი გამოცეს ზოგადად საერთოდ ეს ქვეყნის კულტურაც არის რომ თუ დააკვირდებით უცხოეთში როცა ჩახვალთ ძალიან ბევრი ალბომი იყიდება ზემოდან დანახული ქვეყნის იმიტომ რომ ეს რაკურსებს ხედებს უ სხვანაირად გაჩვენებს ქვეყანას ლანდშაფტებს ხედებს და აი პირველი მცდელობა სწორედ ეს ბარათებს რომ გვინდა თვალით შევაჩვევინოთ ფოტო მოყვარულებს და აი მაგალითად ბახმაროს ახლა თქვენ კადრში ხედავთ ეს არის ძალიან ნიშნიერი კადრი იქიდან გამომდინარე უკვე ნოემბრის 12 15 ნოემბრის შემდეგ იქ ახლა შეუძლებელია დიდი თოვლის გამო და მე მომიხდა ასე ვთქვათ გამიმართლა გავფრინდი ერთ შოუფრენით და გადავიღე სწორედ ეს ხედ და წარმოიდგინე ეს მარტო მე არ უნდა მენახა ეს ყოველას უნდა ენახა და რაღაც ყოველას შეიძლება გადაწყვეტინო უნდა უცხოთ იმიტომ რომ დრო გქონდეს იმისთვის რომ ცოტა კარგი საქმე გვაქვს გასაკეთებელიეთ ეს სანამ პროექტზე უფრო ხსად ვისაუბრებთ შვიდში გამართება პრეზიდენტ წარდგინება პროექტის და მასთან ერთად არის საქველმოქმედო ღონისძიებების დაგეგმილი რომ გვითხრა ამ საქველმოქმედო აუქციონის შესახებ და გვითხრა რატომ არის ეს სურათი დიდი ფორმატით დღეს ჩვენ სტუდიაში დიდი მადლობა რომ ამ თემას შეეხეთ შვიდში 7 საათზე ფოლკლორის ეროვნულ ცენტრში იქნება ამ ღიაბარათების წარდგენა და პლუს ამ ღიაბარათებს შესული 16 ფოტოს გამოფენა. ჩვენ გვინდა რომ გავყიდოთ 16 ფოტო აუქციონის წესით. არ იქნება მაღალი ფასი იმისთვის რომ მერე დავაფინანსოთ ორი პროექტი. პირველი პროექტი ეს არის ფოლკლორის სკოლის დაფინანსება. სკოლა შეუძლია ამ საკრავები შეიძინოს, ან ჩუხები ან დააფინანსოს მოსწავლეების სწავლა. და მეორე ნაწილი ეს არის ლიტერატურული ვებგვერდი ლიბჯის ერთ-ერთი განყოფილება ეკვილიბრიუმი და იმის პროექტების დაფინანსება. ზუსტად არის ეს თანხა გაწელი, ანუ თითო ფოტო ღირს 105 ლარი, ხო, სიმბოლურად და ზუსტად არის დათვლილი ამ 16-დან რა თანხა შემოვა და ზუსტად შუაზე გაიყოფა ეს თანხა ორივე ხარის დასახმარებლად. თქვენ ჩვენი მაყურებელი შეგიძლიათ იყოთ პირველი 7-ამდე, სწორედ დღეს. ქველმოქმედება ჩაიდინოთ ჩვენს ეთერში. პირველი ფოტოს. პირველი ფოტოს ფლობელი თქვენ გახდეთ და პირველი ნაბიჯი გადადგა სამ საქმეში. ძალიან საინტერესო ფოტოა ეს, სწორედ არის ამ ღია ბარათის შეიძლება რომ ვაჩვენე ღია ბარათის ყდის ფოტო არის იმდენად თამბეშტავი ფოტოა თავისი ფერები წარმოიდგინეთ ეს არის ოქროსფერი შემოდგომა ანანურზე ჟინვალჰესი ლურჯი შუათათ არის ასეთი ფერი ჟინვალჰესი და ნამდვილად გავლამაზებს ეს ან სახს ან ტელეფონის ნომერის თქვათ 220030 შეგიძლიათ დაგვერეკოთ 105 ლარად შეიძლებათ ეს ფოტო და პირველი იყოს თქვენ ვინც ამ საქველმოქმედო საქმეში შეიტანთ თქვენს წვლილს შეგიძლიათ დაგვერეკოთ ახლა შეგიძლიათ დაგვერეკოთ 10 საათამდე კარგად მოიფიქრეთ ჩამოყალიბდით და გახდით ამ ფოტოს ფლობელი კარგი ფოტოს ფლობელი გავაგზავნოთ გოგო მემოპატია გადაწყვეტინე უშუალოდ თითოეულ ფოტოზე საუბარი ეს არის სადღაც 2000 მეტრის სიმაღლიდან ხო გადაღებული თითოეული ფოტო როგორ ხერხდებოდა 4 წელი გრძელდებოდა ამ პროექტზე მუშაობა და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ აგროვებდი ამ 16 ფოტოს ალბომისთვის. იახ, იყო შემთხვევები, რომ 2000 მეტრზეც ავდიოდი შოუფრენით, 1000 მეტრზეც გააჩნია. თავიდან დაიწყო ასე რომ გზების დეპარტამენტის მაშინდელი მინისტრის რამაზ ნიკოლაიშვილის პროექტით ესე ჩვენ დაიწყეთ საქართველოს გზების გადაღება. მაგრამ ბევრი ძეგლი ღირსშესანიშნაობა საქართველოს გზების გასვლას ხდება რა თქვა დავშეთ იგივე იმავე ანანურზე ვიტყოდი და ხანდახან ჩავალებდი ხოლმე ამ ძეგლებსაც ფოტოაპარატს და აი ეს ნელ-ნელა დაგროვდა სხვათა შორის ყველაზე საინტერესო კადრები ასე ძეგლების გადავიღე
am zapuls, șarșen zapuls, bolu zapuls, da, și o să am și eu o companie artei, și mi-aș fi obit, canahlebuli, calahlebuli, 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 tan zemudaro ukure pan shens kveqanas simshi sheti gansda meuplevoda ro es rato marto me es kholam qolam unda nakhos da ai principshi aman upro mibizga imiske ro es proekti shemdgari qo koga ra ra adgilebi moqtats albat rtuli ikneboda bevri foto gaqs da shercham khol 16 albumistvis ris mikhedvit tsavita es shercham dan sainteresa kitkhva ars khat shoris pirveli kitkhva iqo aseti rodsats am proektze davizqot mushava gaantsoba bartanutshi Raunda șesului, am tot ce foto, și realul, sulet, max, sakatul, gada, rebuli. Ta picro de trogur, ta guetsuat, onest oroba. Când a dat cu detro, nahevar, scopil, cu șesului, bune bizeglebi, da, sulet, cultul, mem, cu drobi zeglebi, magram, bolos, mai se da gurgo, onest oroba, da solza, am sol sakatul, și ori, adăugați, promite, am ucita, am sol sakatul, zeglebi, puța, schade, arana glebia. Arana glebia, zeglebia, magram, album și. Care are scargă ce sunt? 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 Care Salia Lama Zeheze, tepsi mokseuli, tsaucarie, da, tsaucarie, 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 ai fotoze cu roța mouahlo, cadre mașini, uhtitro, se ghiho, n-au ieșit, dar tante zau. Ai zis ce mi-e tete sa vorbim, fotoze cu roța. Mersul sau țări, fotoze cu roța. Coga, ari si se tetkile, mi-o tchitel, didi druar, struan, guada, i redeha, și ai zis, lubus, rulet, sa heșat, slulei, hos, ho, este te virogore, rulet. Tia, este te kala, kiro, patumi, magal, truce, de patumi, gada, rulet, marto, și era to nis, și nu bait, gaida. Damizul, da, realul, ati spoto, intro, ori, cili smere, e gugos, ha, ce am ce nebiți, am aici, mai s-a spus, redisoni, am bani, scoșchi, tehnologii, ori, nu este. Asta e, cum se hetă, scoate și eu programul Martle, imi tom rom, am de ce nu mi-i prinde, da, principiu și am scheta și ai sa ha, cilile, pe birogori, cu ucramitot, cum este că da nașteri pe sahurile birocene, dar logoria ucre da sulle bule sahid, da sa cutrebuie cei de școli sunt de variat gli, așa să arăt adresiesc ad eschansa, am crezut că asta că bednierea de cutrebuie tăsuri, agar momițe zedmeti prema, da, mi-a gătit haru, da, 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 Coini s-a felit de coinamistuis. Coini zalean care s-a cumis a cateb dilidan. Da, didi madlovat coinamistuis. Coini coelmuk mai de biscuiroeli. Namușe vrebi coela. Zalean didi madlovat coini. Es, an șuici anis prezentația am albumist artgineva, magram, coini hart piroeli, te cusmeti, potodan piroeli, spulobeli, da piroeli, adamieni, uințam de cacmeș, coelmuk mai de bași piroeli, nabiji gada. Es potod coinia. Zalian didi madloba, ჩვენ დაგეხმარებით რომ დაუკავშირდეთ გოგას და შესაბამისად შემდეგ გზებს უკვე მასთან ერთად გადავდით. ამ ფოტოს შეძენის ის თავის ხელით გადმოგცემთ ამ ფოტოს და მადლობა მართლა მთელი გულითა და სულით რომ ესე დიდი და დაიზარეთ და ამ კარგ საქმეში ჩაებით ჩვენთან ერთად. ჩვენ დიდი მადლობა და გოგას დიდი მადლობა ამ პროექტის. დიდი მადლობა. ასეთ დაფინანსებაში მიიღო მონაწილეობა. პრინციპში მე ძალიან მინდოდა რომ Rața Marto e sara, e foto, e bizgadareba, sakmian, adamis ne șezlos, sakmian, obași ceaier, to sta, picrob de tro, arto e sardgineba, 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 da, ca trebuie lihoda, zalian gamihardo, obsați folclorul se rund, centri, gamosolul, bartanuci,
და ეს ამ კრებულში ჩართული ადამიანები აზრი დაემთხვა და გადავწყვიტეთ რომ რაღაცა ესეთი ორკესტრი. მადლობა. გოგა, ამისთვის დაგემშვიდობთ საუკეთესო სურვილებით. შვიდში ფოლკლორის ეროვნულ ცენტრში იქნება ამ ყოველთვის პრეზენტაცია. ჩვენ კი გადავინაცვლებთ ეკასთან და ზურასთან.